Oncopacient tagazili reba COVID-19 pandemiis pirobebshi proektshi romelsats gamarjobul kalta klubi akhortsileps Goris municipalitetidan Zuzus Kibos diagnozit na operatsiebi 15 kalia chartuli. Aghsanishnavia rom klubi mashi gaertianebul kareps psikhologis dakhmarebas usasqidulot stavazobs aseve astsavlian stresstan gamklavebis mekhanizmebs. Gorshi gamarjobul kalta klubi proekts onkopatsientta gadzlieroba COVID-19 pandemiis pirobebshi akhortsielebs klubi atarebs svadasva tipis aktivobas im khalebis psikhologiuri da fizikuri reabilitatsiistvis romlebsats onkopatsientebis statusi akt. Drevandeli ჩვენი შეხვედრა ეს იყო აღმოსავლეთ დასავლეთ მართვის ინსტიტუტის აქსესის პროგრამის ფარგლებში ჩატარებული აქტივობების წარდგენა და პროექტის მეორე ფაზის შემაჯამებელი შეხვედრა. Მოგახსენებთ რომ პროექტის ფარგლებში გორში ქალთა ჯგუფისთვის შედგა ფსიქოლოგიური მხარდაჭერის ტრენინგი რომელიც 12 შეხვედრას მოიცავდა და პანდემიის პირობებიდან და რეგულაციების გათვალისწინებით ჩვენ შეხვედრები დისტანციურად ჩატარდა, მაგრამ გადავწყვეტეთ, რომ შემაჯამებელი შეხვედრა პირისპირ მოგვეწყო, რადგან ქალებს გაეზიარებინათ თავისი შთაბეჭდილებები. Შეხვედრის ორგანიზატორების თქმით, ონკოლოგიური დიაგნოზის მქონე ადამიანები დღეს ორმაგი გამოწვევის წინაშე დგანან. ონკოლოგიური დაავადებებით მიღებულ შფოთს COVID-19 პანდემიასთან დაკავშირებული შფოთვითი და პანიკური მდგომარეობები ემატება. Ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის მკურნალობის დასრულების შემდგომი ფსიქოლოგიური რეაბილიტაციის მიმართულება. Ჩვენ გვაქვს შემუშავებული, ესე ვთქვათ, აპრობირებული და გამოცდილი 12 სამუშაო შეხვედრის გეგმა, რომელშიც ერთ-ერთ კომპონენტად მოვიაზრებთ ხელოვნების თერაპიის ინსტრუმენტებს. Ეს არის ფერწერა და ასევე პლასტიცირება, რომელიც ახლა ონლაინ ფორმატში მოვსინჯეთ და ძალიან კარგად გამოგვივიდა და გამართლა. Პროექტში გორის მუნიციპალიტეტიდან ზუზუს კიბოს დიაგნოზით ნაოპერაციევით 15 ქალია ჩართული. Მათი თქმით, მხარდაჭერა, რომელსაც ისინი იღებენ, მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მსგავსი შეხვედრების მეშვეობით სწავლობენ იმ სტრესთან გამკლავების მექანიზმს, რომელიც ონკოდიაგნოზის გაგების წუთიდან გააჩნიათ. Პირველი შეხვედრა ჰქონდა ვარჯიშები. Limfostazis შემდეგ ხელი როცა უსივდება ქალბატონებს, ამისთვის ვარჯიშები დავიწყეთ და იქ კითხარი იყო რომ რა გსურთ შემდეგში რომ გაკეთდეს და ყველამ დავწერეთ რომ ფსიქოლოგიური მხარდაჭერა გვჭირდებოდა და შემდეგ წელში მართლაც დაგვეხმარნენ და შარშან უკვე ფსიქოლოგიური 12 ფსიქოლოგიური მხარდაჭერის ტრენინგი ჩაგვეტარდა. Ძალიან კმაყოფილები ვართ, აი სულ ყველა გოგოები აღნიშნავენ რომ ეს ჩვენ დაგვეხმარა ჩვენ თავის უფრო მობილიზებაში, უფრო მომავლის, აი დღეისთვის არ ვცხოვრობ და ეს გონია რომ გააგრძელებ და ბედნიერი იქნები. Მე ვეწევი მოხალისეობრივ საქმიანობას და ეს მოხალისეობრივი საქმიანობა მინდა აქტიურ ფაზაში გადავიდეს. Როგორც ცნობილია, საქართველოს რეგიონებში ხშირია ასეთი ორგანიზაციების აქტიურობა, მაგრამ გორში ეს რაღაც არა ისეთი აქტიური, როგორც მინდა იყოს. Და მე როგორც ამ კლუბის მოხალისე ვეცდები აქტიურ ფაზაში ჩაერთოს ამ კლუბის მოღვაწეობა. Გამარჯვებულ ქალთა კლუბი 2009 წელს თბილისში დაფუძნდა და ის ზუზუს კიბოს დიაგნოზით ნამკურნალე 650-ზე მეტ ქალს აერთიანებს. Გარდა დედაქალაქისა, კლუბი ამჟამად უკვე საქართველოს 10-მდე რეგიონში ფუნქციონირებს.